Nani Bregvadze da Savse Darbazi, Smeneliskan განსაკუთრებული სიყვარულით განებივრებული და მის მიმართ ასევე განსაკუთრებული სიყვარულით გამორჩეული მომღერალი თაყვანისმცემლებს თეატრალურ უნივერსიტეტში შეხვდა. Მომღერალმა, რომლისთვისაც ქართველმა კომპოზიტორებმა 170-ზე მეტი სიმღერა დაწერეს, საკუთარ წარმატებებზე საუბარს მსმენელთან შეხვედრაზე ყველაზე ნაკლები დრო დაუთმო. თქვა, რომ ერიდება კიდეც ქების მოსმენა, ისაუბრა მუსიკის სიყვარულზე, რომელიც ბავშვობიდან დაიწყო. Ქანანა, იქანანა, ყველა შეჭამს მელია, თურმე მე 2 წლის სიტყვებს არ ვამბობდი, მაგრამ მელოდიას ვმეროდი და ასე რაღაცას მოძრაობას ვაკეთებდი. Და დედაჩი მიმიხვდა, რომ ნუ სმენა მაქვს. ჩაფლული ვიყავი მუსიკაში. Და ნუ ნიჭი გამომამდგა. Სულ მღეროდი ბევრ ქართულ სიმღერებს. Გაიხსენა დედა, რომელმაც მომავალი სიძე მკაცრად გააფრთხილა, რომ დაქორწინების შემდეგაც ნანი აუცილებლად უნდა მდგარიყო სცენაზე. Თუ რითხო, მაშინ უნდა შეეჩვი იმას, რომ ეს იმღერებს. Ჩემზე. ასისამდე და მე თან მაგრამ მე ვეღარ გავაცხობებს. სცენაზე გატარებული 60 წელი მაყურებლის თვალით 60 წლიანი წარმატება და აპლოდისმენტებია, თუმცა მომღერალი ამბობს, რომ წარმატების თანმდები მუდამ იყო თვითკრიტიკა. არ უყვარს საკუთარი ფირფიტების მოსმენა და არასდროს იცის წინასწარ, როგორ მიიღებს მის სიმღერას მსმენელი. ნანი ბრეგვაძემ შემოქმედებითი მოღვაწეობა პოლიტექნიკური ინსტიტუტის საესტრადო ორკესტრში დაიწყო. შემდეგ იყო ანსამბლების რეროს და ორერას სოლისტი. 1980 წლიდან კი სოლო კარიერა. უდიდესი წვლილი მიუძღვის 60-70-იან წლებში ქართული საესტრადო ლირიული სიმღერის აღმავლობაში. ბევრი სიმღერა დავწერე უკვე დღეს მისი წყალობით, გახდა პოპულარული დღეები მიდიან, გზები, გზები, ისევ წვიმს, ხერხულება, რაღაცა. Да, ეს ნამდვილად ჩვენი დიდი დედოფალი როცხენვალეს მომღერალი, რომელიც უდიდესი პოპულარობით და სიყვარულით სარგებლობს. რა თქმა უნდა, შეხვედრა სიმღერის გარეშე არ ჩაუვლია. მომღერალ სიმღერა თეატრალური სტუდენტებმა, მომავალმა დირიჟორებმა და ლოტბარებმა მიუძღვნეს. მოვიდნენ, შედი გაქებენ, რას არ გეუბნებიან, კითხებს იძლევიან და ცოტა ის ვიყავი დაჭიმული, მაგრამ ისეთი კარგი მაყურებელი იყო, მსმენელი იყო და კარგი კითხები იყო და ძალიან კმაყოფილი ვარ. დიდი მადლობა ყველა იმ ხალხს, ვინც მოვიდა დღეს. შეხვედრების ციკლი თეატრალურში, რომელიც ნიკოლოზ წულუკიძის ინიციატივით იმართება, მრავალჟამიერით უნდა დასრულებულიყო, თუმცა ყველაზე მეტად დარბაზში მისული თაყვანისმცემლები, რა თქმა უნდა, საყვარელი მომღერლის როიალთან მისვლას ელოდნენ.